განსაკუთრებით თემა, რომელსაც ახლა გავშლი ჩვენ სტუმრებთან ერთად, დაგაინტერესებთ. მით უმეტეს, რომ ყოველი ახალი სამუშაო და სასწავლო წელი დაკავშირებულია კირავნობასთან თუ კირავნობასთან დაკავშირებულ საკითხებთან. შესაბამისად, დღეს გადავწყვიტეთ ყველა საჭირო რჩევა გაგიზიაროთ. მაგალითად, იცოდით, რომ ბინის კირავნობა, რომელსაც ასე ხშირად მიმართავენ ხოლმე, იურიდიულად არ არსებობს და თუ თქვენ ასეთი ხელშეკრულება გაქვთ დადებული, მას იურიდიული ძალა არ აქვს რეესტრში რეგისტრაციის გარეშე. დღეს სწორედ ამ მნიშვნელოვანი თემის დეტალებში გაგვარკვევენ ჩვენი თანაწამყვანი სამართლის ასოცირებული პროფესორი თამარ კერძაია და ადვოკატი ოთარ კაჭკაჭიშვილი. თუმცა სანამ სტუმრებთან დავიწყებდეთ საუბარს, ჩვენი კოლეგა თეო მჭერლიძე თემასთან დაკავშირებული გარკვეული პრობლემატური საკითხებით გუერთდება, რომელიც დღეს ასევე იუბილარია, უნდა გამოვიყენო ეს მომენტი და მოგივოცოთ. ჩვენს სტუმრებს საკმაოდ ცხელი და აქტუალური თემით ვიწყებთ, ხო? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად ეს წელიწადის ეს სეზონი ზოგადად საკმაოდ მოთხოვნადია ხოლმე, როგორც ქირაზე, ასევე ეგრეთ წოდებული გირის შემთხვევაში, იმიტომ რომ პირველ რიგში სწავლა იწყება, ივიცით რომ ძალიან ბევრი ადამიანი რეგიონიდან ჩადის ქალაქებში და მათ უწევთ, რომ გარკვეული თანხის სანაცვლოდ სხვის სახლში მიცხოვრონ და გაატარონ ეს პერიოდი. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ასეთი ადამიანების უმეტესობას პირველად უწევს სწორედ აი ამ სახის ხელშეკრულებებთან შეხება და მათ არ აქვთ გამოცდილება და რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული, რომ არასასურველ სიტუაციაში აღმოჩნდეს. ჩვენ შემთხვევაში, ანუ ჩემი ეს ჩვენივე კოლეგა ნიმიტაველიძე, რომელიც გამოცდილი კი იყო ამ ყველაფერში, მაგრამ აი ამ ყველაფრის მიუხედავად მასაც კი ჰქონდა გარკვეული დისკომფორტი და რას გულისხმობს ეს კონკრეტული შემთხვევა. ნინის უნდა დაიგირავებინა ბინა. მან რა თქმა უნდა ნახა ეს საცხოვრებელი, კონკრეტულ პირობებზე ისაუბრა მეპატრონეს. ნინი ინფორმირებული იყო იმის თაობაზე, რომ იპოთეკით იყო ბინა დატვირთული. ვიცით, რომ დღეს ბაზარზე ძალიან ბევრი სახლი ქირავდება თუ გირავდება, რომელიც იპოთეკით არის დატვირთული და ადამიანების დიდ ნაწილს საერთოდ არ ექნება ამასთან დაკავშირებით პრობლემა, მაგრამ ჩვენ საუბრობთ დღეს რისკებზე. ნინის შემთხვევაში, როდესაც ის ნოტარიუსთან მივიდა და მას სურდა უკვე ხელშეკრულების გაფორმება, ნოტარიუსმა მას აუხსნა, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ბინის მფლობელი ბანკთან ვერ მოახერხებდა, ასე ვთქვათ, ყოველთვიური თანხის გადახდას, ბინა გავიდოდა აუქციონზე, მაგრამ ბინის თვითღირებულება იმდენი იყო, რომ ბანკიც დაფარავდა ამ თანხას და ნინიც არ დარჩებოდა, ანუ დაზარალებული არ იქნებოდა. თუმცა ამ ყველაფრის შემდეგ მაინც გადაწყვიტა ნინის ოჯახმა, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოეძიებინა ამ ყველაფრის შესახებ და აღმოჩნდა, რომ რისკი იმაზე მეტი იყო, ვიდრე ნინის ჰქონდა ინფორმაცია. მოდი მოვისმინოთ ნინი ტაველიძის ინტერვიუ და შემდეგ უკვე აი ამ კონკრეტული ფაქტიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ პრობლემაზე. კი ბატონო. გადავწყვიტე, რომ ექირავებინა ბინა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ასაც ვაკეთებთ, მივდივართ ადგილზე, ვნახულობთ პირობებს და ვეცნობთ დეტალურ ინფორმაციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ჩემთვის დამაკმაყოფილებელი აღმოჩნდა თვითონ პირობებიც, ის დეტალური ინფორმაცია, რაც მომცა თვითონ მფლობელმა და ბუნებრივია ჩვენ შევთანხმდით, რომ უნდა გვეგირავებინა ეს ბინა. ვიცოდი ასევე ის ინფორმაციაც, რომ ბინა დატვირთული იყო უკვე იპოთეკით, გარკვეული რაოდენობის თანხა ასე ვთქვათ, ბანკთან ვალდებულებაში ჰქონდა ამ ადამიანს და ამ ინფორმაციით, რა თქმა უნდა, მივედით ნოტარიუსთან. ნოტარიუსმა გვიპასუხა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანი, ამ შემთხვევაში მფლობელი, ვერ გადაიხდიდა ამ რაოდენობის თანხას, რაც ჰქონდა მას ბანკთან მიმართებაში, ხდებოდა ასეთი რამ, რომ ბინა გადიოდა აუქციონზე, იყიდებოდა ეს ბინა გარკვეულ თანხად და ჯერ პირველ რიგში დაკმაყოფილდებოდა ბანკის ინტერესი, ხოლო შემდგომ უკვე ჩვენი ინტერესი, ანუ ვინც ვიგირავებდით ამ ბინას. ნოტარიუსმა გვითხრა, რომ ბინის ღირებულება იყო საკმაოდ მაღალი, შესაბამისად ჩემი და ბანკის ინტერესი დაკმაყოფილდებოდა და ისე, რომ არ შეიქმნებოდა არანაირი რისკი. ჩემი ოჯახიდან გადაწყვიტეს, რომ გაერკვიათ უფრო დეტალურად რაიმე ცვლილებები ხომ არ იყო კანონში, ან როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. და აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, რომ როდესაც დაიდო თავდაპირველად ხელშეკრულება ბანკთან, პირველი ხელშეკრულება, ანუ პირველი იპოთეკა, როდესაც დაიდო, ბანკს არ, ასე ვთქვათ, დაუწესებია მფლობელისთვის ლიმიტი. ანუ მას შეეძლო კიდევ დაემატებინა ამ დარჩენილ ვალს დიდი რაოდენობის თანხა, რომლის შესახებაც ჩვენ ვერ გავიგებთ.
ლიმიტით. ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში, როდესაც არ გაქვს ლიმიტი თანხაზე, შენობა იყო ძალიან დიდი რაოდენობის ვალდებულება და შემდგომში ვერ დაფარო ეს ვალდებულება. ხდება ასეთი რამე, იგივენაირად გადის ბინა აუქციონზე გასაყიდად, თუმცა ამ შემთხვევაში ბანკი არ არის მობილიზებული მეორე იპოთეკარის, ანუ მეორე ადამიანის ვალდებულებაზე. მას შეუძლია ზუსტად იმ რაოდენობით გაყიდოს, რაოდენობის თანხით გაყიდოს ბინა აუქციონზე, რა რაოდენობაც მას აწყობს. ანუ აქვს ვალი, რომ დაიკმაყოფილოს, ასე ვთქვათ, თავისი ვალდებულებები. როდესაც ბინას გირაობ, ბუნებრივია შენ, როგორც მოქალაქე, არ ხარ გათვითცნობიერებული ბოლომდე კანონებში და ეს არც გვევალება ყოველთვის, რომ ვიცოდეთ ამ შესახებ დეტალური ინფორმაცია. როდესაც მიდიხარ ნოტარიუსთან, რაღაც მომენტში ვალდებულია ეს ადამიანი შესაძლო რისკები კითხრას. ჩვენ დავდგით იმ მოცემულობის წინაშე, რომ ერთ დღეს ნოტარიუსმა მითხრა, რომ გააფორმე, იმიტომ რომ რისკი არის აი ძალიან მცირე, 1% და მეორე დღეს რომ არ დაინტერესებულიყო ჩემი ოჯახი, ფაქტობრივად დავდებდით ჩვენ ამ ხელშეკრულებას, მე არ ვიძახი, რომ ეს აუცილებლად ახდებოდა, თუმცა რისკი იყო საკმაოდ დიდი. შესაბამისად, მეორე დღეს, როდესაც ჩვენ ამ ინფორმაციით მივედით უკვე ნოტარიუსთან, ნოტარიუსის პასუხი იყო, რომ არც ერთ შემთხვევაში არ გააფორმოთ ხელშეკრულება. სანამ ჩვენ კონკრეტულ საქმეზე ვისაუბრებდით და მივაწოდებდით ინფორმაციას ჩვენს წარმომაყურებელს, თუ როგორ შეიძლება ავირიდოთ მსგავსი საფრთხეებისგან თავი და რა ბერკეტები არსებობს, მანამდე თამარ დავიწყებ თქვენთან საუბრით. გირავნობა არის საკმაოდ გავრცელებული ჩვენს მოსახლეობაში. პირველ რიგში, რომ აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს და მოქალაქეებს, რა წესები არსებობს სწორედ გირავნობისას. მოგესალმებით, გილოცავთ პირველ ეთერს და ჩვენს მოსახლეობას უსურებ პროდუქტიულ წელს, ხოლო მოსწავლეებს და სტუდენტებს პროდუქტიულ აკადემიურ წელს. რაც შეეხება გირავნობას, მეგობრებო, თავშივე ზურა თქვენ სწორად ახსენეთ, რომ გვაქვს ბანკიერი პრაქტიკა, რეალურად ბინის გირავნობა არ არსებობს. გირავნობა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მოძრავი ნივთების. რეალურად ჩვენასაც ვეძახით გირავნობას, იურდულად ეს არის ორი ხელშეკრულების სინთეზი. პირველი ეს არის ქირავნობის ხელშეკრულება, ჩვეულებრივი ქირა და მეორე იპოთეკა, რომელიც ასევე იცის მოსახლეობა. ანუ ტერმინი გირავნობა არ არის გამართლებული და არასწორი. ბინის გირავნობა არ არსებობს. არსებობს მოძრავი ნივთების გირავნობა, მაგალითად ოქრო, მანქანა, ეს ყველაფერი შეგვიძლია დავაგირაო. ის რასაც ჩვენ ვეძახით ლომბარდს. ლომბარდს რომ ვეძახით მაგალითად, ეგ არის გირავნობა იურდულად. და ის ბინის დაგირავებას, რასაც მოსახლეობაში ეს ტერმინი არასწორად არის ესე რომ ვთქვათ გავრცელებული, ეს არის ქირავნობა და იპოთეკის ხელშეკრულება. ეხლა რაშია საქმე? სახელწოდებები არ არის პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ ქირავნობის და იპოთეკის ხელშეკრულებას აქვს თავისი ფორმა. ქირავნობის ხელშეკრულება შეგვიძლია ზეპირადაც დავდოთ, შეგვიძლია წერილობითაც, შეგვიძლია დავარეგისტროთ. არ არის ესე რომ ვთქვათ პრობლემა. მაგრამ იპოთეკის ხელშეკრულება თუ არ არის რეგისტრირებული საჯარო რეესში, ის არ წარმოიშვება. ეს რას ნიშნავს, რომ შეიძლება მხარეები შეთანხმდნენ ეგრეთ წოდებულ გირავნობაზე ბინის, წერილობითაც კი გააფორმეს ეს, მაგრამ თუ კი რეგისტრირებული არ არის საჯარო რეესში, უბრალოდ არ წარმოიშვება გირავნობა. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულმა დამგირავებელმა შეიძლება თანხა გადაუხადა მესაკუთრეს, მესაკუთრემ ვერ შეძლო თანხის დაფარვა, ეს დამგირავებელი ბინას ვერ მოითხოვს. სხვათა შორის ვერც სასამართლოს წესით ვერ მოითხოვს, ვერც არბიტრაჟის წესით, ვერანაირი წესით ბინას ვერ მოითხოვს. ერთადერთი რაც შეუძლია მოითხოვოს, აქვს რაიმე ძალა ასეთ შემთხვევაში. ერთადერთი რაც შეუძლია მოითხოვოს იმ თანხის, რაც გადასცა მესაკუთრეს, იმ თანხის დაბრუნება ბინას დამგირავებელი ვერ მოითხოვს. ანუ ეს უნდა ვიცოდეთ, აქ არის საკმაოდ ტერმინოლოგიის განსხვავება, არაფერი არ არის, მაგრამ აი ეს არის პირველი წესი, ზეპირად და წერილობით ბინის გირავნობა არ იდება. ამისთვის აუცილებელია რესში რეგისტრაცია. ეს არის კანონი, რომელიც უნდა გავისიგრძეგანოთ და ვიცოდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ პოპულარულია გირავნობა და რაღაცნაირად თითქოს მაინც ვიცნობს სწორედ აი ამ სახელდებით და სახელწოდებით, ხო? აი ბატონო თარ, თქვენ მინდა დაგისვათ შეკითხვა სიუჟეტში, ჩვენ საუბრობდით მეორად იპოთეკაზე. საინტერესოა, აი ამ შემთხვევაში დაზარალებული არის ჩვენი კოლეგა ნინი, როგორ უნდა გაეგო მას უძრავი ქონება იყო თუ არა დატვირთული, ან რა კონკრეტული თანხით იყო დატვირთული იპოთეკით. მოგესალმებით. და ლიმიტზე კიდე ძალიან ხოთ არის თუ არა შესაძლებელი, რომ პირველი იპოთეკი დატვირთვის შემთხვევაში ბანკმა მოახდინოს ლიმიტი, ასე თქვა, დააწესოს. კი ბატონო. გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას, წარმატებულ ეთერს, ასევე იუბილეს კიდევ ერთხელ მიულოცავთ.
რაც შეეხება ამ საკითხს, რადგან თქვენ უკვე სიუჟეტის გაიყო ნახეთ თამარმა ისაუბრა, დიახ, ეს უფლება აუცილებლად და გეავნობა არ არსებობს, როგორც გეავნობა აღნიშნეთ, ეს არის აუცილებლად იპოთეკა, თუმცა იპოთეკასაც გააჩნია რიგითობა. ანუ ერთი და იგივე ქონება შესაძლებელია იყოს დატვირთული რამოდენიმე რიგის იპოთეკით. Რა არის ეს და რა უპირატესობას აძლევს რიგითობას, ხო? პირველი რიგის იპოთეკით თუ კი არის ქონება უკვე დატვირთული, მომდენო რიგის იპოთეკარები შესაძლებელია მომდენო რიგის იპოთეკით დარეგისტრირდეს, თუმცა ძალიან დიდი რისკები არსებობს ამ შემთხვევაში და აი, როცა ბინის გირავნობისთვის მივიდა, ესე იგი ავტორი ამ იმის ინციდენტის, ის ქონება უკვე დატვირთული იყო პირველი რიგის იპოთეკით. ანუ რა არის ეს? პირველი რიგის იპოთეკარმა ბანკები ძალიან ხშირად იყენებენ ასეთ, ესე ვთქვათ, ეშმაკობას, ესე დავარქვათ, თუ დაფარული სახის ხელშეკრულებას არეგისტრირებენ, სადაც არ ჩანს თუ რა თანხაშია უზრუნველყოფილი, არამედ ჩანს, რომ ეს ქონება უზრუნველყოფს რაღაც ნომერ ხელშეკრულებით არსებულ ვალდებულებას. მიხვით, და ის ხელშეკრულება ინახება მხარეებს შორის. იმ პირველ ბინის გამსესხებელსა და ბანკ შორის. მსესხებელსა და ბანკ. ანუ დაგირავებელი ამ ხელშეკრულების დეტალებს ვერ ეცნობა. ასე პირდაპირ. დაგირავების პროცესში ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია, გვაქვს უფლებამოსილება, რომ ეს ხელშეკრულება გამოვითხოვოთ. ჩვენ არა, ამიტომ ჩვენ აუცილებლად ვინც ჩვენთან მოდის, ესე ვთქვათ, იმისათვის რომ მოგვაგირაოს ბინა, აი მას უნდა მოვითხოვოთ, წარმოგვიდგინოს ამ დროისათვის გაცემული სესხის ოდენობა ბანკიდან და შესაძლო ლიმიტი. ასევე ბანკის საგარანტიო წერილი. ანუ მინის შემთხვევაში თუ ბანკისგან აიღებდა, ანუ ამ ბინის მესაკუთრის გავლით თუ ბანკისგან აიღებდა ასეთ ორ წერილს, რომ დღეს არის გაცემული X თანხა, ლიმიტი აღარ არის, ლიმიტი ამდენი, თუმცა ათვისებული არ არის და ბანკი იძლევა გარანტიას ახალი თანხის, ანუ მეორე რიგის იპოთეკის დარეგისტრირების შემთხვევაში პირველი რიგის იპოთეკა გაუქმდებოდა, ანუ თუ გადაიფარებოდა ის ბანკის დავალება, მაშინ ნინი იქნებოდა უსაფრთხო მდგომარეობაში, მაგრამ თუ ნინიც დარჩებოდა მეორე რიგის იპოთეკარად და ბანკი ისევ გააგრძელებდა პირველი რიგის იპოთეკარად ყოფნას, აბსოლუტურად დაუზღვეველი სიტუაცია, იმიტომ რომ ბანკს აქვს ლიმიტი არ არსებობს, ლიმიტს აწესებენ მხარეები ხელშეკრულებით. ჩვენს განსახილველ შემთხვევაში სავარაუდოა, რომ ლიმიტი შეიძლება ყოფილიყო ბევრად მეტი, ვიდრე ქონების ღირებულება. შესაბამისად, ნინის შემთხვევა იყო ძალიან დიდი საფრთხის შემცველი, თითქმის დაკარგული ის თანხა, რასაც ის გადაიხდიდა, დაკარგული იქნებოდა. კარგი, არა, დავუსვათ შემდეგი კითხვა. ზამეთ. კი ბატონო, თამარ, როდესაც საუბრობთ მეორედ იპოთეკაზე, ეს არის ალბათ ყველაზე დიდი საფრთხის შემცველი მომენტი ამ გირავნობის პროცესში. თუ არის კიდევ რაიმე სხვა საფრთხეები და რისკები, რაზეც შეგვიძლია? ორი დამატებითი საფრთხე არსებობს. და ეს ორი დამატებითი საფრთხე არის შემდეგი. პირველი. ვთქვათ, გაცემულია კონკრეტული თანხა ბანკისგან, მივიღეთ თქვათ ბანკისგან საგარანტიო, რომ ამ ეს არის თანხა, რომელიც პირველი იპოთეკას იპოთეკის ფარგლებში არის გაცემული და დასრულებული აქ პირველი იპოთეკის ფარგლები, ასე რომ ვთქვათ, და თუ კი მომავალში მოხდება თანხის გაცემა, ეს იქნება შემდგომი იპოთეკა, რაც მეორე იპოთეკას არ უქმნის საფრთხეს. საფრთხე რაში მდგომარეობს, რაც უნდა გავითვალისწინოთ. ძირი თანხა კი არის 20000 პირობითად. მაგრამ ვაიდა არ გადაიხადა მსესხებამ ეს 20000. ამ 20000 რა მოუვა? გაიზრდება და რამდენი გახდება? ანუ რეალურად ჩვენ შესხებელის კეთილსინდისიერებაზე ვართ დამოკიდებული ასე შემთხვევაში. ასე გამოდის. ანუ ჩვენ ხომ არ ვიცით ეს 20000 ძირს, რომ საერთოდ არ გადაიხადოს შესხებელმა, ეს შეიძლება ავიდეს კოლოსალურ თანხებამდე და სრულიადაც მიაღწიოს ბინის ღირებულებას, ხომ ასეა? შეიძლება იქ ახლა არის რომ პირგას ამტეხოს შემცირება, შეიძლება შესხებელმა საერთოდ დაკარგოს ინტერესი ბინის მიმართ, იმიტომ რომ იმდენი სესხი კონდეს დაღებული, რომ თქვა რომ ჩავტოვებ ამ ბინას. ამ შემთხვევაში არც სასამართლოს სარჩელზე უპასუხებს, რაც გამოიწვევს დაუსწრებელ გადაწყვეტილებას და ავტომატურად დაუკმაყოფილდება ბანკს ყველაფერი, რასაც მოითხოვს ავტომატურად, როგორ ხელშეკრულების საფუძველზე, რასაც მოითხოვს. პრიორიტეტი ამ შემთხვევაში ის არის, პრიორიტეტი რა თქმა უნდა არის პირველი რიგის იპოთეკარი, ანუ ამ შემთხვევაში ბანკი. მეორე ძალიან დიდი რისკი. ვთქვათ, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ვთქვათ 20000 არის ბანკის დავალიანება ჯამში და მივედით ბინის გასხვისებამდე. როგორ ხდება ბინის გასხვისება? იძულებით აუქციონზე, მეგობრებო. საბაზრო ფასში კი გადის ბინა, მაგრამ
იმის ალბათობა რომ პირდაპირ საბაზრო ფაში გაიყიდოს აუქციონი. ძალიან ცოტა. ცოტა. წარმოიდეთ, ბინის გაყიდვა ასე მარტივია, ხალხი თუ ებიყიდით. თან მით უმეტეს პრობლემატურ ბინაზეა საუბარი, ხო? მით უმეტეს, როცა პრობლემატურია ბინა, ხანდახან ხალხი ერიდება ახლა იძულებით აუქციონს. ამ შემთხვევაში რა ხდება? მეორად აუქციონზე ბინის ღირებულება თეო როგორც თქვენ სწორად ვზანეთ, ნახევდება. აი ეს არის მეორე რისკი. აი ძალიან მოკლედ ერთი კითხვა მაქვს. თუ იპოთეკით არ არის დატვირთული ბინა ამ შემთხვევაში, გარკვეული პერიოდის შემდეგ მფლობელს ხომ აქვს უფლება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბინა დაგირავებულია, შუაგზაში ასე ვთქვათ, იპოთეკით დატვირთოს. მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენი ეგრეთწოდებული დაგირავებელი არის პირველადი იპოთეკარი და პრობლემა არა აქვს ამ შემთხვევაში. ნახეთ, თუ არ არის იპოთეკით დატვირთული, ამ შემთხვევაში ეგრეთწოდებული დამგირავებელი არის დასაკურველია პირველადი იპოთეკა. ძალიან დიდი მადლობა რეჟისორი გვამცნობს კურსში რომ უკვე დრო ამოიწურა. საინფორმაციო გამოშვების დრო დადგება ახლა.